მარნეულის კულტურის ცენტრში დედაენის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. ღონისძიება ჩაღლარის დავით აღმაშენებლის სახელობის სკოლა-ლიცეუმის მოსწავლეებმა და ლიცეუმთან არსებულმა საბავშვო ბაღის აღსაზრდელებმა გამართეს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ქართული ენის დღე ნაციონალური ცეკვებით, სიმღერებით და ლექსებით არაქართველმა მოსწავლეებმა აღნიშნეს. ღონისძიებას ესწრებოდნენ სკოლა-ლიცეუმის ხელმძღვანელობა, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, მარნეულის დავით აღმაშენებლის სახელობის საკათედრო ტაძრის წინამძღვარი და მარნეულელი მოქალაქეები. ღონისძიების ფარგლებშივე კულტურის ცენტრის ფოიეში მოეწყო დედაენის დღისადმი მიძღვნილი თემატური ნახატების გამოფენა. დიდი და ეროვნული დღე არის საქართველოსათვის. ჩვენი ერი აღნიშნავს დედაენის დღეს, ქართული ენის დღეს და თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ ჩვენი ქვეყნის მკვიდრს ულოცავ ამ დიდ დღეს. დღეს დავესწარით დავით აღმაშენებლის სახელობის ჩაღლარის სკოლის წარმოდგენას მიძღვნის ქართული ენისადმი. შესანიშნავი ღონისძიება იყო, მადლობას ვუხდით სკოლის დირექციას ამ პატრიოტული და ეროვნული ღონისძიებისათვის. ბავშვებმა შესანიშნავად წარმოაჩინეს ქართული სიტყვა, ქართული სიმღერა, ქართული ცეკვა და ეს მისასალმებელია და კარგი ტრადიცია იწყება ამ წარმოდგენით და ვუსურვებთ მათ, რომ ყოველწლიურად წარმოგვიდგინონ დედაენის დღისადმი, ქართული ენის დღისადმი მიძღვნილი ასეთი პატრიოტული ღონისძიება. მე პირველ რიგში ვისარგებლებ შემთხვევით და მიულოცავ მთლიან საქართველოს ქართული ენის დღეს, ჩვენი საუნჯის, ჩვენი ენის დღეს და უსურვებდი ყველას, რომ გავთხილებოდით ქართულ ენას და შევინაჩუნებინოს ყოველთვის, როგორც ახავდით მოგვიტანე ჩვენმა წინაპრებმა. მე დღევანდელი საღამოთი ძალიან გმოყოფილი ვარ, იმიტომ რომ დღეს მონაწილეობდნენ და ქართულ ენას თავყასებდნენ არაქართველი, ჩვენი არაქართველი მოსახლეობის მოსახლეობა და მათი ბავშვები და მათ შეასრულეთ როგორც ლექსი, ასე სიმღერა, ასე ფოლკლორი სხვადასხვა წარმოდგენები ჰქონდათ და ეს მე მახარებს ძალიან, რომ ჩვენი არაქართველი მოსახლეობა ასე აქტიურადაა მონაწილეობული, მონდომებული ქართული სახელმწიფო ენის შესწავლისათვის. მათთვის სახელმწიფო ენის შესწავლა ძალიან ბევრ ამას ნიშნავს, ეს თანაცხოვრების გამოვლინების ერთ დიდი ლამაზი ფაქტი არის და კიდევ ის, რომ მათ შესაძლებლობა მიეცევათ უფრო ფართო მასშტაბით გამოვლენილ თავიანთი ნიჭი და საშუალებები მთლიან საქართველოს მასშტაბით. მე ვარ აზერბაიჯანელი, მაგრამ მიყვარს ჩემი სამშობლო საქართველო და ქართული ენა. ყველას გილოცავთ ამ დედაენის დღეს. დღეს დედაენის დღეა. მთელ საქართველოს გულოცავ დედაენის დღეს. ჩვენი სკოლა-ლიცეუმი ყოველწლიურად აღნიშნავს დედაენის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას. ჩვენი მოსწავლეები არაქართულენოვანი მოსწავლეები არიან, მაგრამ დიდი სიყვარულით ეუფლებიან ქართულ ენას. დედაენის დღეს საზეიმოდ აღნიშნეს თამარისის ნომერ 1 საჯარო სკოლაშიც, სადაც სტუმრად იმყოფებოდა მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელი მერაბთობჩიშვილი და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები. გამგებელმა სკოლის მოსწავლეებსა და პედაგოგებს დედაენის დღე პირადად მიულოცა. დღეს ეს კონცერტი მიუძღვენით დედაენის დღეს.
ეს იყო თამარის ნომერ პირველი საჯარო სკოლა და ალბათ ძალიან კარგად გამოგვივიდა. ყველას გილოცავ დღევანდელ დღეს და მინდა რომ ეს ღონისძიებები ყოველ წელს მიმდინარეობდეს ასე კარგად. 14 აპრილი საქართველოში დედაენის დღე დაღინიშნება. ეს დღე 1978 წლის მოვლენების აღსანიშნავად 1990 წლიდან დაწესდა. 1978 წლის 14 აპრილს თბილისში საქართველოს კომუნისტური პარტიის მიერ ქართული ენის კონსტიტუციური სტატუსის შეცვლის მცდელობის საპასუხოდ დემონსტრაციაც მოეწყო. დედაენის დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტში ყოველწლიურად აღნიშნავენ.